2005 წლიდან დღემდე კომპანია Master Sporti ქართულ საზოგადოებას ყველაზე ცნობილი მსოფლიო ბრენდების სპორტული ტანსაცმლის, ფეხსაცმლის, აქსესუარებისა და ტრენაჟერების ფართო სპექტრს თავაზობს. 2011 წლიდან Master Sporti საკმაოდ ხარისხიანი სპორტული ტანსაცმლის მწარმოებელი ჩინური ბრენდის ERK-ის ოფიციალური და ექსკლუზიური პარტნიორია საქართველოში. ERK-ის საქართველოში არსებობს 2011 წლიდან, რომლის ოფიციალური წარმომადგენელია კომპანია Master Sporti. Master Sporti თავაზობს ხალხს ERK-ის ქალისა და მამაკაცის სპორტულ ტანსაცმელს, ასევე ფეხსაცმელს და აქსესუარებს. Ახლა Master Sportში ERK-ის ინოვაციური ტექნოლოგიებით დამზადებულ გასული სეზონის პროდუქციაზე 70%-იანი ფასდაკლებაა. სხვათაშორის ERK-ის გაზაფხული-ზაფხული 2013 წლის კოლექციები ნებისმიერისთვის არის ხელმისაწვდომი. ეს კი იმიტომ, რომ Master Sportმა ერთგული მომხმარებლებისთვის ERK-ის პროდუქციაზე ფასები მაქსიმალურად შეამცირა. Sportში შეგიძლიათ ასევე ყველაზე თანამედროვე სპორტული დანადგარები და ინვენტარი შეიძინოთ. უკვე რამდენიმე თვე არაც Master Sporti ამერიკული ტრენაჟორების მწარმოებელი ბრენდის Matrix-ის ოფიციალური წარმომადგენელი გახდა საქართველოში. Master Sportis მაღაზიებში დაგხვდებათ Matrix-ის კარდიო და ძალისმიერი ტრენაჟორები. Компания Master Sporti დაარსდა 2005 წლიდან. ჩვენ მუშაობთ სხვადასხვა ბრენდებზე, ანუ ჩვენ მოგვაქვს სხვადასხვა ბრენდის ტრენაჟორები. ესენი არის Body Solidi, Proteusi, Body Sculpture და Matrixi. რადგან Matrixi არის ერთ-ერთი მოწინავე ბრენდი სოფლიო მასშტაბით, ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ახლა Matrixis ტრენაჟორზე, კერძოდ Carbon Bilic-ზე, რომელიც არის მაღალ ხარისხიანი, რომელსაც აქვს 7 წელი გარანტია, ანუ ეს ერთ-ერთი კარგი შეთავაზება არის მოხმარებლისთვის. მას აქვს 3D ჩვენება, მას აქვს სხვადასხვანაირი ვირტუალური დატვირთვები, ანუ შეგვიძლია შევაერთოთ iPad-ი, შეგვიძლია ვივარჯიშოთ Nike Plus-ით, ჩემპიონი ბოტასით, რომელსაც შეუძლია შეინახოს მონაცემი, ანუ თუ რა ვივარჯიშებ და როგორ ანაირად და ამ ყველაფრის თანახავად უნდა ვიყოთ დარეგისტრირებული საიტზე ოფიციალურად. მოკლედ, თუ კი გსურთ სხეულის ლამაზი ფორმები დიდხანს შეინარჩუნოთ და ამასთანავე აქტიური სპორტული ცხოვრების დაწყებაც გსურთ, აუცილებლად მიაკითხეთ მაღაზია Master Sports. შეიძინეთ ამერიკული კომპანია Matrixis ტრენაჟორები, შეიმოსეთ ERK-ის სპორტული ტანსაცმლით და ასე ყოველმხრივ მომზადებულები დაადექით ჯანსაღი ცხოვრების გზას. კომპანიამ იმ მომხმარებელს, რომელსაც უნდა რომ გამოირჩეოდეს და არ უყვარს მასიური ტანსაცმლის გამოყენება თუ სპორტული ფეხსაცმლის, ახალი კოლექცია შემოდის ყოველთვის სულ რამოდენიმე, თითო მოდელი შემოდის რამოდენიმე და შეიძლება საქართველოს შეცვას მხოლოდ რამოდენიმეს.